Kazretchi saqtrisi Qashaghianis sabados territoriaze kartul germanuli ekspeditsiis dros mimdinare arkeologiuri samushaobis perimetri shemoisazgveba. Specialuri lentit gaivleba sademarkatsio khazi, sadats RMG Goldi samushaobs akhali dasqnis dadebamde ar ganakhortsielebs. Kazretchi tsotakhnis tsin kulturis tsekhta datsvis saagentos arkeologi Zurab Georgadze chavide, soret man unda gaavlos sademarkatsio khazi. Geno Siqmashvili gvertoba pirdapir etershi Kazretidan, geno rogor shekhvnen aktsiis monatsilebi am gadatsqvetilebas. Კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აგენტოდან წარმოგზავნილი არქეოლოგი ზურაბ ბრეგვაძე, ზურაბ გიორგაძე სულ დაახლოებით 9:30 წელი ჩამოვიდა კაზრეთში, სანამ ის საქმის ყაჩაღიანი საბადოსთან შევიდა და აქ აქციის მონაწილეები შეხვდნენ მას და დიდ შელაპარაკებას ადგილი არ ჰქონია, თუმცა გარკვეული დაპირისპირება იყო როგორც აქციის მონაწილეებმა მას დაუშვეს კითხვები, კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ რომელსაც დღეს არქეოლოგი ტერიტორიას, რომელსაც ის შემოსაზღვრავდა ყვითელი ლენტი დააფიქსირებდა, იყო თუ არა პასუხისმგებელი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ყვითელი ლენტის მიღმა განახლებულ სამუშაოებთან დაკავშირებით სამუშაოები არ დააზიანებდა საყდრისის საბადოს. ამასთან დაკავშირებით არქეოლოგებმა განაცხადა, რომ ამ პასუხისგებლობას ის ვერ იღებდა, ამ პასუხმა კი არ დააკმაყოფილა აქციის მონაწილეები. შევარდით ჩვენს თანამშრომლებთან ერთად, ანუ სააგენტოს თანამშრომლები ჩამოვედით გუშინდელი შეთანხმების საფუძველზე კულტურის მინისტრი და სააგენტოს ხელმძღვანელი როცა ესაუბრა საზოგადოებას და არასამთავრო ორგანიზაციებს საყდრის ყაჩაღიანის ობიექტის ბორცვს შემოვავლებთ მეგრეთ წოდებული ჭრელი ლენტას, რომლითაც განისაზღვრება ის ადგილი, სადაც უცხოელი ექსპერტების ჩამოსვლამდე, რომლებიც მოწვეული სპეციალისტები იქნებიან და გუშინელი შეთანხმების შედეგად დეტალები უფრო შემდეგ იქნება მინისტრის გან სააგენტოს ხელმძღვანელისგან ცნობილი, მათ ჩამოსვლამდე არავითარი ფიზიკური სამუშაოები არ განხორციელდა. ის პასუხისგებლობას არ იღებს, ვერ იღებს იმაზე, რა შედეგი შეიძლება დაავდეს ეს სამუშაოები შემდეგ ამ არქეოლოგიური ძეგლისთვის, თქვაც. აი ეს დაზიანდება თუ არა იქ არტეფაქტები, რა მიმართულებით შეიძლება, როგორ შეიძლება დაზიანდეს. აი ამაზე პასუხისგებლობას არ იღებს და თუმცა სანამ აქ არქეოლოგი ჩამოვიდა და აქციის მონაწილეებმა თავიანთი მობილური ტელეფონებით გადაიღეს და დააფიქსირეს ბულდოზერის შესვლა საყდრის ყაჩაღიანის საბადოზე, როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, ეს ბულდოზერი არის ტექნიკური საშუალება, რომლითაც ხდება გაბურვა და უკვე შემდეგ მთის აფეთქება, როგორც ისინი აცხადებენ RMG Gold-ი კვლავ აგრძელებს თავის სამუშაოებს, ისინი განსაკუთრებულ რეჟიმში არიან და მთელი ღამის განმავლობაში მუშაობენ. დღეს დილის 11 საათზე დავაფიქსირეთ ამ ბულდოზერის შემოსვლა. როგორც გვითხრეს RMG Gold-ის ყოფილმა თანამშრომლებმა აქ ადგილზე, ვინც იყვნენ, ეს არის ასაფეთქებელი და საბურღი საშუალება, მძიმე ტექნიკა, რომელიც შეიყვანეს საყდრის ტერიტორიაზე. ჩვენ უკვე მერამდენე დღეა ვაცხადებთ, რომ ჩვენ არ ვენდობთ ამ კომპანიას, რადგან RMG Gold-ის არ აქვს ის რეპუტაცია, რომ ვენდოთ და მათ არ დააზიანონ ეს მთა. აქედან ვაკვირდებით, გუშინ გამალებულად მუშაობდნენ, ღამე მძიმე ტექნიკა მუშაობდა. აქეთ მოგვანათეს პროჟექტორები, რომ არ გადაგვეღო ალბათ, ამის სამუშაოები არ გამოჩენილიყო. არქეოლოგი ზურაბ გიორგაძე ამწუთებში კვლავ შესულია საყდრის ყაჩაღიანის საბადოზე, მას ჯერჯერობით არ დაუსრულებია თავის სამუშაო, ჩვეულებით ადგილზე და შემდეგ საინფორმაციო გამოშვებებში მოგაწვდით განვითარებულ მოვლენებზე ინფორმაციას. მადლობა გენო სიყმაშვილი.